კიდევ ერთი ობიექტი ფონი ჭალაში იგივე მისამარძე რუსთავის გზატკეცილი 19 ოღონდ კორპუსი 2. აი ნახეთ მარკეტია ხო? Ну ჯერ ნახეთ როგორი გაურემონტებელი და შეუხედავი შენობა და აქვე ნაგავიყრია. Შეიძლება ძაღლმა გააკეთა და არა ადამიანმა. Მაგრამ ну ხო უნდა ჯერ აი ესეთი უბინძურესი ნაგვის ურნა არ ვიცი რაც არის. Ან თვითონ მარკეტის ხელმძღვანელობას არ აინტერესებს პირდაპირ შესასვლელთან როგორია გარემო? Საშინელება. Ai, უკვე მარკეტზე მეტყველებს ის თუ როგორი შესასვლელი აქვს და როგორი ტერიტორია აი ნაგვით სავსე. Დღეს როდესაც არსებობს ესეთი კონკურენცია მარკეტებს, მაღაზიებს, კაფეებს შორის, მე მგონი უნდა ცდილობდე რომ ყველაზე კარგი შენი იყოს, ხო? Ну, აქ არ ცდილობენ. Ამ მარკეტისთვის კონკურენცია არ არსებობს. Მოდით შევიდეთ, რა ხდება ახლა ამ მარკეტში, რატო შემოვედით ჩვენ? Ჩვენ გვაინტერესებს აი ეს საკონდიტრო, იმიტომ რომ ამ საკონდიტროზე მოგწერეს, რომ სწორედ აქ ფონი ჭალაში რუსთავი გზატკეცილის 19 ნომერში არის საკონდიტრო, რომელიც შემდეგ აქვე ამ მარკეტში ყიდის თავის პროდუქციას. Აი ეს არაჩვეულებრივი ულამაზესი ტორტები თქვენი ნახელავია, ხო? თქვენ ამზადებთ. Დიახ, მოდით დავათვალიეროთ. Ქვაბი ძალიან სუფთა არის, კრემი არის გამზადებული. Ძალიან ბევრი ზედმეტი ნივთია. Ეს არ უნდა იყოს მეორადი მუყაო ობიექტზე. ობიექტი შესაბამისად უნდა სუფთავდებოდეს. Წყალი არ უნდა ჩამოდიოდეს, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. Ეს არის სადაც ნამცხრები ცხვება, ტორტები, რომელიც არის უშუალოდ განლაგებული მაღაზიაში. Ай, ах, არის ნახეთ ნაპოლეონის ფირფიტები დამზადებული. А, караკიც ასე არ უნდა ეგდოს ძირს, არ შეიძლება. Არავითარ შემთხვევაში, ай, ძისაც ნახეთ როგორ არის, რა სიბინძურია ქვევით ნახეთ. Ეს უნდა სუფთავდებოდეს აუცილებლად. Ზედაპირები უნდა იყოს აუცილებლად უჟანგავი, რეცხვა დეზინფექცია რო იყოს შესაძლებელი. Სათქვები არის სუფთა, მაგრამ სკამის ადგილი აქ ნამდვილად არ არის. Სკამი არ უნდა იდეს ნამდვილად სათქვებზე. Აქ კბილეული მზადდება. Აი ნახეთ, ეს არის გამზადებული უკვე გამომცხვარი ბისკვიტები, რომელიც შემდეგ დაიკრემება და გადავა მაღაზიაში სარეალიზაციოდ. თქვენ თვითონ ნახეთ, აი ღია პროდუქცია როგორ არის და ზევიდან აი ბინძური ყუთები როგორ აწყვია. ეს ყუთები ყველა გადასაყრელია და სასწრაფო თაქაურობა არის დასალაგებელი. მოსაწესრიგებელია ყველაფერი სამწუხაროდ. აი ნახეთ, დაგათვალიერებიებთ. ეს უნდა სუფთავდებოდეს ყოველდღიურად, იმიტომ რომ ეს არის მაღალი რისკის საწარმო, არის სანამცხრე, საკონდიტრო, სადაც ტორტები ცხვება. აი რა გითხრათ ახლა, ზოგს აქვს სტიკერი, ზოგს არა აქვს. ზოგს აწერია როდის არის წარმოებული და ზოგს არაწერია. ეს უბრალოდ მაგალითად ნამცხვარი ციყვი 2.5 ლარი. ეს კიდე 9 თებერვლის ნამცხვარია, ანუ დღევანდელია 13 საათზე. შავი დათვი თუ არა ვერ გავიგე, მაგრამ აი ეს არის საინტერესო ნამცხვარი. ეს არის ზანგის ღიმილი. ესეთი სახელი აქვს აი ამ ნამცხვარს. იმედია რასისში არ ჩაგვითვლიან. Მე უბრალოდ წავიკითხე რა სახელწოდების არის ეს ნამცხვარი. Აი რა გითხრათ, მიმზიდველია კი საკმაოდ სიმპათიურად გამოიყურება, თუმცა დახლი არ არის, სუფთა გასაწმენდია. აკლია ზოგ ნამცხვარს სტიკერი, მაგრამ ჩვენთვის მაინც ყველაზე საინტერესო ის არის თუ რა ხდება ახლა იქ შიგნით, აი ამ საკონდიტრო სამქროში. ეს არის ნამცხრები დამზადებული უკვე სარეალიზაციოდ. მუყაოზე პირდაპირ აი ასე ნამდვილად არ უნდა იდოს, იმიტომ რომ ეს მუყაო სადიკო დაგდებული და რა თქმა უნდა ვინძურია და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ასე პირდაპირ ნამცხვარი იყოს მუყაოზე. Ну, აქვე არის ნამცხრები ნახეთ განლაგებული გასაცივებლად დაკრემილი. ძალიან ბევრი ზედმეტი ნივთია. Სიმართლე გითხრათ, საკონდიტროს კი არა, უფრო გავს საწყობს, სადაც გამოყენებული მეორადი
nirtebi ari gadasaqrelat gamzadebuli, ak unda iqos steriluri sisuptave, yataksat ichirdeba autsilablat dasuptaveba, yatakze ai kremi ai ase iqos nakhet, ai es ari kremi, romelis ai pirdapir yatakze agdi, ai nakhet, ai როგორ შეიძლება აი ეს ასე იყოს და ქვევით მინდა კამერა დაიხაროს და აი გაჩვენოთ რომ ქვევით არის სრული ანტისანიტარია. აი ნახეთ როგორა შეწყობილი, გამზადებული ნაპოლეონი და აი თვითონ კედლის მდგომარეობაც ნახეთ რა მდგომარეობაშია და ეს უნდა იყოს რეცხვადი, იმიტომ რომ სუფთათ უნდა იყოს აი ეს ნამცხრების სუყალა განლაგებული და არ უნდა იყოს წვდომა ადამიანის სხეულს, ტანსაცმა სამოს არ უნდა ეხებოდეს, რა თქმა უნდა. აი ეს ტილო ნახეთ სუფთა არის. ნახეთ, მაგრამ ამ ტილოზე იგივეს ვერ ვიტყვი. კედლებიც ნახეთ დასასუფთავებელია, კედლების მდგომარეობაც ნახეთ. აი ზევითაც ავიხედოთ, ჭერი მოწესრიგებულია, ჭერი ადვილად რეცხვადია, მაგრამ აი ამდენი ზედმეტი ნივთი, ამდენი მტვერი, სადაც ღია პროცესი მიმდინარეობს, ეს არის დანაშაული და ყოვლად დაუშვებელია. აი ამაში ჩავიხედოთ რა არის, აი ეს არის ნაპოლეონის მოსაყრელად გამზადებული დაფშნილი ნაპოლეონი, აი აქ არის დაკრემილი ნამცხრებიც და აქ არის აი გასაცივებლად განლაგებული ფირფიტები იმისთვის, რომ შემდეგ დაიკრემოს და ტერიტორია არის აშკარად სასწრაფოდ დასალაგებელი. ასე ტერიტორიაში გამზადება ნამცხრების არის ყოვლად დაუშვებელი. გამწოვები ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, კედლებიც საკმაოდ სავალალო მდგომარეობაშია. აქ იყოს განლაგებული აი ეს ყველაფერი, ესე მჭიდროდ, ამას ყველაფერს ჭირდება სათანადო დასუფთავება. დაუშვებელია ერჯერადი ტორტისთვის განკუთვნილი პარკები იყოს გარეცხელი და რამოდენიმეჯერ გამოიყენებოდეს. აქვე მინდა გაჩვენოთ, აი ნახეთ, აი თვითონ აი რა მდგომარეობა უშუალოდ დენის კოლოფის ქვევით. ნახეთ როგორი აბლაბუდები და როგორი სიბინძურია და აქვე არის სუფთა ჭურჭელი განლაგებული. Ნუ ესეც რა თქმა უნდა დაუშვებელი და მიუღებელია. არ ვიცი, ეს არის საკონდიტრო, ლამაზად დევს დახლებზე და ლამაზად იყიდება, მადის ამძულებლად გამოიყურება, მაგრამ აქ იყოს ასეთი სიბინძურე და იქ ლამაზად გაიყიდოს, ეს მომხმარებლის მოტყუებაა და შეცდომაში შეყვანა უბრალოდ.